თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის დოქტორანტი ვახტანგ ქურდაშვილი შემოგვიერთა. Მოგესალმებით ბატონო ვახტანგ, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. Დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ თქვენი სადისერტაციო თემის წმინდა იოანე დამასკელის ჰომილია მაცხოვრის ფერისცვალების შესახებ. Თუმცა ვიდრე უშუალოდ გადავალთ თქვენს თემაზე, მანამდე მინდა ზოგადად კითხოთ დოქტორანტურის არსებობის მნიშვნელობაზე თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიაში. Როგორც ცნობილია, 2013 წლიდან არსებობს სამსაფეხურიანი სწავლა თბილისის სასულიერო აკადემიაში. Სწორედ ამ წელს შეიქმნა სადისერტაციო საბჭო და დოქტორანტურა, რაც უკავშირდება ბუნებრივია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ძალიან დიდ საერთაშორისო ავტორიტეტსა და მის ღვაწლს და ასევე რექტორის, აკადემიის რექტორის პროტოპრესვიტერ გიორგი ზვიადაძის დიდ ძალის ხმევას. Აი, თქვენც რომ გვითხრათ მნიშვნელობაზე ახალგაზრდა მეცნიერებისთვის, რომლებიც საღვთისმეტყველო საკითხებით არიან დაინტერესებული დოქტორანტურის არსებობისა. Მოგესალმებით ელემაყურებლებს, მადლობა ელისაბეთ კითხვისთვის. Დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ეს დოქტორანტურა სასულიერო აკადემიაში და მე პირადად ცოცხალი ასე ვთქვათ გამოცდილება მაქვს აი აქ ყოფნის და ურთიერთობის. Პირველ რიგში მე დიდი მადლიერება მაქვს ეკლესიის პატრიარქის, აკადემიის რექტორის, პროფესორ მასწავლებლების მათი ღვაწლისთვის და მათი შრომისთვის. Და არის ძალიან კარგი გარემო, სადაც ყველანაირი ხელშეწყობა არის სამეცნიერო მუშაობისთვის. Არა მარტო სამეცნიერო მუშაობისთვის, არამედ პიროვნული ურთიერთობები არის ისეთი თბილი და ისეთი უშუალო, რომ აი გიადვილდება მუშაობაც და თან გარემო არის ესეთი შობლიური გარემო, შეიძლება ასე ვთქვათ, აკადემია, სადაც სწავლობდი და ყველას ისწრებ მეგობრების გარემო არის და ძალიან თბილი გარემო არის. ამასთან ერთად არის შესაბამისი მოთხოვნები, რა თქმა უნდა, მაგალითად სავალდებულოა, რომ ბერძნული ენის ცოდნა, რადგანაც შეხება გაქვს წყაროებთან, ხელნაწერებთან, ეს აუცილებელი მოთხოვნა არის, რომ უბრალოდ შეძლო მუშაობა აი ამ წყაროებთან. ასე რომ ეს ორი მხარე არის, ერთი მხარე არის ძალიან თბილი გარემო და ხელშეწყობა ყველანაირად, მეორე მხარე არის მაღალი აკადემიური მოთხოვნები. მოთხოვნები შესაბამისი, დიახ, და მადლიარი ვარ. Ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ ის, რომ ვთქვათ, აქ თუკი 2013 წლამდე ახალგაზრდა მეცნიერებს უხდებოდა ჯერ ქართულად ნაშრომის დაწერა, შემდეგ თარგმნა და შემდეგ უცხოეთში დაცვა, დღეს უკვე არის ამის საშუალება და შეგიძლიათ რომ საქართველოსივე დაიცვათ სადისერტაციო ნაშრომი, რაც პირველად მოხდა საქართველოს ისტორიაში. დიახ, აი მე მონსტრე ვარ ამ მოვლენების, ეს თორცდები ჯერ იყო 2017 წელს ბატონი ირაკლი ორჟონიას სადისერტაციო ნაშრომის დაცვა მოხდა საპატრიარქოში. ეს იყო ჰექსემენორული მამათა განმარტებები 6-10 შესახებ. შესაქმის შესახებ ბატონი ირაკლი ორჟონიას თემა იყო და საპატრიარქოში მოხდა მისი დაცვა 2017 წელს, ხოლო შემდგომი დაცვა 2019 წელს მოხდა. ეს იყო ამჟამად დიაკვანი მამა ცოტნესი და ეხებოდა სიმბოლურ ქმედებებს ძველი აღთქმის წინასწარმეტყველთა. ასე რომ ეს ორი დისერტაცია უკვე დაცული არის და შესაბამისად უკვე გახსნილი არის გზა და სხვა დაცვებიც იმედია მალე შეგება. თქვენ ბრძანდებით, რომელიც მუშაობთ თემაზე, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ წმინდა იოანე დამასკელის ჰომილია მაცხოვრის ფერისცვალების შესახებ. Რომ გვითხრათ, რატომ აირჩიეთ ეს თემა აქტუალობის შესახებ თემის და ასევე რა იქნება სიახლე თქვენი ნაშრომის? Პირველ რიგში თავად ეს საკითხი არის ჩემთან პირადად ახლოს, ძალიან მაცხოვრის ფერისცვალება და სწავლება მადლის შესახებ, ხელთუქმელი ნათლის შესახებ, ენერგიების შესახებ, რომელიც საბოლოოდ წმინდა გრიგოლ პალამამ როგორც საღვთო ენერგიების შესახებ სწავლება ჩამოაყალიბა მე-14 საუკუნეში, მაგრამ ეს სწავლება, რა თქმა უნდა, ეკლესიაში თავიდანვე არსებობდა პირველივე საუკუნეებიდან და შემდეგ უკვე იოანე დამასკელმა ასე ვთქვათ კომპილაცია მოახდინა ყველა იმ საეკლესიო სწავლების, რაც მანამდე არსებობდა და თავის ჰომილიაში, რომელსაც ეწოდება მაცხოვრის ფერისცვალების შესახებ, ჩამოაყალიბა ეს სწავლება. არა მარტო ამ ჰომილიაში, მაგრამ მე ავიღე ეს ჰომილია და თუ რატო ავიღე ეს ჰომილია, მდგომარეობს მიზეზი იმაში, რომ ეს არსებობდა ხელნაწერის სახით, რომლის თარგმანი არის წმინდა ეფრემ ცირე მე-11 საუკუნეში და მხოლოდ მისი თარგმანით არის მოღწეული ჩვენამდე. არ არსებობს მისი თარგმანი ექვთიმიათონელის ან გიორგი თაწმინდელის, ანუ მხოლოდ ეფრემ ცირის არის და ეს ხელნაწერი იყო გამოუქვეყნებელი. აი მეორე მიზეზი ერთ-ერთი არის ეს, რომ აი ეს ხელნაწერი გამოქვეყნებული იყო კრიტიკული ტექსტით ადგენილიყო და ეს არა მხოლოდ თეორია ყოფილიყო, ანუ სამეცნიერო თქვათ მუშაობის ობიექტი, არამედ ფართო საეკლესიო საზოგადოებისთვის, უბრალო მოწმუნეთათვის ყოფილიყო ეს ცნობილი ეს ჰომილია, რადგანაც თვითონ ეს ჰომილია წარმოთქმული არის
perisoalebis, rost armoit cum e bode, mascoris perisoalebis, da, cu ala murțumune este psiho, es, asta cu at cansa stauli, sitva, da, dogmaturi stauleba, iho, practicoli, haris matare. Homiliat, sunt da numărul tot mai curebat, kada gebas. Homiliat, kada gebas nișnost, da, kada gebas nișnost, da. Și să vam visat, mem axurul i-ro, mai perdunul i tednidan, tana medroe cartul enazet, gadmovitano, es, targumani. Tia, halbat, trebuie să vedem perznul original. Am cutrit să ragă în schoabe, pe ulop, trebuie să vedem de imtuheva, perznul original, targumani. Romelii nuscați misaculevi aris. Meure, varaudia, șesazlebelia, tava de premțire, mate basan, taclebas mimarta, stumca, cnobilia rom, misistili, aset cu at, targmulobiti stili, cu sedmice uniti targuna. Romelis, variante bi arsebosta, esucaculevi sagani arita. Ai tava de berzun, eina srat cehbar, unde e antrutulia, misi gardieba da ahkma, și na arsista, și na tratmonda, cartulat na radmo tarnot. Este un dinat dit sirtul etan, dacă aș fi eu. Enisod nas aciruev, s-a bunul lui Amazet, cu nu-i gagat, etc. Enisod nas aciruev, s-a cum Ase zahli armia duildeba, targuna, șromastan arit, a cauși rebuli, granatul targuni, șende cu kata amuțme, șende cu șestorebe bișegac, șele bas hoasatski tohorat, cum aunda, ceva, rogorari sunt prostori targmani, asero, este tichrul mastanari dacă aș fi rebuli. Tia, tot cu ani am tronali tantepa, iraclior, batoni iraclior jonia, rogot suicid, tot cu ani axene, tot cu ani. Isi opiru elements, taicua, sa disertația nașromi. Da, ai helșet obazat mi-a dat kit, tot cu ani am ahulet amazat cu urat, reba, mangram, ai kit, ai helșet ce a kit, ai kit, rodesat cu taic ceva, ai debat, ai tundat targamant dacă aș fi rebuit, am de nedari să amisa și alebaru, mi-o ce să am misi, recomandați să vedeți ceva. Iată, unde care mă ușoară, aris, o altă sare, sașoale baro, kithuit mimarto, tahmare batho, dar acum unde este tahmare ba, uțile beli, iar iată, gana sa-i rașii, aris, ha, este tahmare batho, ca ta uțile beli. Araga, kist, ca ta adamias, iseti, ca ta diapazonirom, icode, cuela, ca ta canmarte ba, satseria, romelc, aro, epsi, aris, ta, aia, maș, italian, di tahmare ba, schițe, schenzoaneli. Tavat, misir, ce uit, acum unde. Piradi, cu atât cam ustile bitas. Dar magram, mai urmă chiar mi-ghit hitepsrot, cu atât aia cu vedziu, da? Și să vom să desc coleuristi sare, mișnelo anirom. Tu sace ileba moidziu, is informația romalis, cu atât concretul șem trovași, șem cam drus ca interese, da? Și să zle belie, tamu uki de blat, este moidziu, da? Odat chem sonele de agehmarosan. Da, da, nu vachten. A igo tuara, raime schwa tema romelis strani chile budat sa disertațion naștomis romazet skindo datrum de mușavata bolos nu radat la rom minda Ioane Damascleze unda opili hot cani naștom. Atka unda mai interese budat minda Grigol Palamas minda tistomosi es cegli salia nahlosari cem tanda ușașoleba momeca academia și are siseti tkat sistema sadat saval de buluaro, erteti doctorantis seminari, dacă ulicne, sim temaze, romalic, arihneva, ușaluk, aširši, sa disertacijo tema, sada, sora, tamito, mauri, auci, es, nata, cegli, minda, Grigol Palamasida, și se bami si, tam ușalubac, tisce, ca unit, moherta, am ceglis. Tia, rece, hebat, cu ani, nașo, și n-ar sobri, mahare, zic, romgu, tra, mați, horiș, periciu, ale bise, sa, ha, pivind, met, naclebat, cu atât, eclesia, este nahozaric, icis, hom, anives, istoria, icis, trebuie să stau lui Zarsira, icis, magra, mai s-a interesat, tu, nu e prim, ciris, targman, și rari, si se tip, cu atrat, hoat, minda, mame, pe tine, arcu, doiba, da, am un arit, da, homilie, da, tu, și agit, lietrom, moi, da, da, gagoat, nu. Dacă arii să se tii momente, bine, să zlu aram acolo la scară, da, mușau e bolii, ce rătă, șeile, băs, oameni mai putan să arii, oameni mai putan să arii, să zic, mă gram, ai magalitat, ai să tii momente, iar istrom, țminta, rodesat, bacho, ar staborista za ețha de bian, mosta țina star matoli, da, ilia țina star matoli, se ni mohsen e bolii, iar iano gorți țina star matoli, ta taue bat, ia sunt mișne lovani, sa ket hiari, asta vezi sami moțiculi, țminta Petre, Iacobi de Ioani, moțiculta taue bat, dar ian mohsen e bolii. Asta vei agnișna, o este ertete citata ari, ro, mațhovari, tauis moneptan, taun table belita, tam table bita, tam table da, da, este antinomiuri termini ari, ro, melis original și sfata șori s-ar putea, da, picro, vezi, unde e prin siris, se tocat targul lobiti, mogoț obis, ședeghi aris. Asta vei sfa momente bicaris, acum unde aris mizezi magalita tu,
Rato Maricna, acum ne bolit, mi-a Adria, Andrei Mociculi, sam Mociculta Nertat. Da, am zis că am arătat basa că test, mi-a Ivan Damascali, rom, Radganac, Iudas Arconoda, imis Mizezi, tu, Titon Rato Marico, Aquanili, da, am zis că am avut cu at mas caeca, mas hovaris, opilico Mizezi, mas hovaris, ca se misa, Radganac, Hedau Daru, mas taneta, tata, vebuliaris, Andrei Mociculi, da, sa vezi, Hamo Ciculi, obic, mas am zis Mizezi, agarek neboda. Da, și am de gucat, atunci când a trecut Ioan Damascali, plus Magal Sulier, care se heba, da, când a mers un tas, rogurt, taborista, rogurt, satunai bata, șemcrebeli, da, satunai bata, șemcrebeli, are siquaruli, da, e siquaruli, e storet, e ciahi, da, e ceruali, satunai bisa, sadat, șesad lebeli, are heltukneli, uhilaui, natlis, hilau, e stare sudidesi, da, un ceruali, si hutismet, oleba, atunci Ioan Damascali, da, atunci când a luat sva se heba. Da, de data lotfisa arist, da, udeba, romalis perdunuli termeni, da, isihi, da, non dinare obs, da, isi castori, scoreba, da, din atonistaze, storet, practicul hares, aia, isi castori, scoreba, smicoebian, da, isi coaruli arist, is, raz, da, ganahevs, matchoris, heltuknel, natels, da, ucaroalesi, aset, cuat, lotfia, da, tweet lotfia, aristo, heltukneli, natels, hilo, aseti. Am înțeles că am înțeles că am înțeles că Ra ce chemat cu un arab să prezinti s chelnat ariacsanet, tu cuvata că ide vra arab să migi tu te bat chelit dar arab să mușeau ta interesuars. Arab irat cu un da cu la mamas visat ax cadageba chechba mascoris peristoale bastan, tu inda Ioan Necroperi da se beuri mama arse beuri mama arom visat ax cadageba. Am să te întreb dacă ușirea bietă este colat care romi mușilului icneb. Magram atât. Da. Cu un gamut slab din gamut din orice web zeminda. Itchot ai dar ce web schițele va mișe tădamianeps doctoranteps. Vința pireps a disertației naștomze mușa obisnăt scăpa. Să unda gai tualisinul. Nat pirodul cînom să disertației naștomit armate bulat ce apar. Meu picrob. Colat zemnișnul oani aris metoduroba da. Sirețile navigebit insula, roșia s-a zlebeliat, a fost sirtuleșe cu tes, magram, ai ovel dre, a se tocat sire din runga, a fost tocat sire din zahuide, da, miumat, a fost sau ți-l luat, o uita în ședex, a ganat sirat de barom, tit sirtule s-a zlebi, șem de kihteba ca cereba, da, șem de groa, a fost gino, e super, a fost Troista, harcua, ghica, s-a vint cu mare obam de mihodi, s-a dat, mihodi, s-a dat, gaci. Dar unde și ea și nu am trois. Da, nu, ține neabigevit, tu obs. Cui n-a hărat, am zăbrit în David, te-am izdat sus, n-aș am zăbrit ușa obis. Am jamat picrob, camuțe, criticul lui text, am n-aș am izdat arsebos. Rauali Helnaceri, colaze zueli, aris meter tmete sau conis, unde metor mete, meter mete sau conis, da, meter mete, metot mete sau conis, picrob, ce-i robit, ai am sami Helnaceri, smihaduit, tad tawad gino criticului text, da, cam uva cu ecolo, tawad reprimțiri seului targmani. Nu că șem de soaita. Ce e? Ți-ai lian Didi Madloba, ți-ai interesat sau Augustus, ți-ar mate vas chisulept.